ოზურგეთს კოალიცია ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი კახი კალაძე სტუმრობდა. კალაძე ოზურგეთში მერობის კანდიდატის ბეგი სიორიძის მხარდასაჭერად ჩამოვიდა. კახა კალაძეს დღის პირველ ნახევარში ანასეულში ელოდებოდნენ. შტაბის ხელმძღვანელი შეხვედრაზე მუნიციპალიტეტის არჩეულ გამგებელთან მერაბ ჭანუყვაძესთან და კოალიციის მერობის კანდიდატთან ბეგი სიორიძესთან ერთად მივიდა. კალაძე მოსახლეობას ხელისუფლების კურსსა და პოლიტიკაზე, ახლა ჩატარებულ არჩევნებსა და მომავალ ტურზე ესაუბრა. მან ამომრჩეველს ბეგი სიორიძისთვის მხარის დაჭერისკენ მოუწოდა. დარწმუნებული ვარ, ჩვენს მიერ წარმოდგენილი კანდიდატი, რომელიც კოალიცია ქართულმა ოცნებამ წარმოადგინა, აუცილებლად გაიმარჯვებს. ძალიან ოპტიმისტურად არის განწყობილი ადგილობრივი მოსახლეობა, თუმცა მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ძალიან ბევრი პრობლემები აწუხებთ, მაგრამ ყველა ის პრობლემა იქნება ეტაპობრივად მოგვარებული, რომელიც დგას მოსახლეობაში. მინდა გითხრათ, რომ მოსახლეობას ძალიან ბევრი საინტერესო კითხვა ჰქონდა, როგორც ჩემს, ასევე მის მიმართ და ყველა კითხვაზე ამომწურავი პასუხი გაეცა და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ის პრობლემა, რომელიც ამ მოსახლეობის წინაშე წლობის მანძილზე დგას, გამოსწორდება ნაბიჯ-ნაბიჯ და ჩვენ ამას შევძლებთ და მოვახერხებთ. ანასეულის შემდეგ იმავე ფორმატის შეხვედრა კახა კალაძემ ქალაქში ჭადრების ბაღშიც ჩაატარა. ჩვენ ყველა მოვახერხებთ ის, რომ თითოეული ჩვენთაგანი არის თავისუფალი.